თბილისის მეტროპოლიტენი ქვეყანაში ერთადერთი მიწისქვეშა საზოგადოებრივი ტრანსპორტია. თენგიზ დოლიძე მეტროს ყველაზე სტაჟიანი თანამშრომელია. იგი აქ გახსნის დღიდან მუშაობს. თბილისის მეტროს მშენებლობისა და მუშაობის პირველ დღეებს ასე იხსენებს. 65 წლის აპრილი ბაისის თვეში განხორციელდა ხალხის მიღება. აი სხვადასხვა სპეციალობების, რაც მეტროს ჭირდება. ყველამ გაიარა მოსკოვში პრაქტიკა, რო ჩამოვიდნენ თავთავიანთი სპეციალობებით, ახდენდნენ აი ამ მოწყობილობებისა და დანადგარების შემოწმებას, რომ გამზადებული ყოფილიყო იმის მეტროპოლიტენის ნორმალური მუშაობისათვის. მე ვიყავი როგორც უფროსი ოსტატი ჩვენი სამსახურის. მთელი საზოგადოება ელოდა, რომ ახალი ტრანსპორტის ამოქმედებას თბილისში დაში რაიონებიდან ჩამოდიოდნენ ხალხი. რომ ენახათ თბილისის მეტრო როგორი იყო. თბილისში მეტროს გახსნის იდეა ჯერ კიდევ გასული საუკუნის 30-იან წლებში გაჩნდა, თუმცა მისი მშენებლობის შესახებ გადაწყვეტილება მხოლოდ 1951 წელს მიიღეს. იმ პერიოდის საბჭოთა კავშირში მეტროს ქონის უფლება მხოლოდ მილიონიან ქალაქებს ეძლეოდათ. პატარა ქალაქებისთვის კი ეს მიუწვდომელი ოცნება იყო. მეტროპოლიტენმა ჩვენი უბნის ციახშიც შემოაღწია. თუმცა ქართველებმა ოცნება მალე რეალობად აქციეს და მოსკოვის, პეტერბურგისა და კიევის შემდეგ მიწისქვეშა მატარებელი თბილისშიც გამოჩნდა. ერთ-ერთი პირველი სადგური ექსპლუატაციაში 1966 წელს შევიდა. სწორედ აქ გაიმართა მეტროპოლიტენის საზეიმო გახსნა. მას შემდეგ 50 წელი გავიდა. ამ თარიღთან დაკავშირებით მეტრო რუსთაველში ფოტო გამოფენა გაიხსნა. თავიდან მეტრო 6 სადგურისგან შედგებოდა და დიდუბიდან რუსთაველამდე მოძრაობდა. მოგვიანებით პირველ ხაზს მეორეც დაემატა და ახლა თბილისის მეტროპოლიტენს 22 სადგური აქვს. მატარებლის მოსვლამდე მგზავრები მეტროს ისტორიას ეცნობიან. ზოგადად ეს ფოტოები ნანახი არ მქონდა, ძალიან ძველი ფოტოებია და აქედან გამომდინარე ისტორია მეტროსიაც საინტერესოა ზოგადად სტუდენტისთვის მით უმეტეს და ასევე საქართველოს ალბათ ნებისმიერი მოქალაქისთვის ძალიან საინტერესოა, ანუ როდესაც ძველ კადრებს უყურებ და ხედავ თუ საიდან აღორძინდა თუნდაც იგივე მეტროპოლიტენი და საიდან დაიწყო მან თავისი ადრის წერტილი და სათავე. ნახან სტუდენტი ვარ, აქედან გამომდინარე მიწევს საპერიოდულად მოძრაობა, ხშირად ასე. სტუდენტური ტარიფით გზავრობთ 20 თეთრი გახლავთ და შედარებით მიკროავტობუსებთან და ტაქსებთან შედარებით მცირე თანხა გადასახდელი რაც სტუდენტებისთვის მისაღებია. სტუდენტების გარდა შეღავათებით სკოლის მოსწავლეები, პენსიონერები, ვეტერანები და სოციალურად დაუცველებით სარგებლობენ. მეტრო ერთ-ერთი ყველაზე იაფი, უსაფრთხო და სწრაფი გადაადგილების საშუალებაა. იგი დღეში დაახლოებით 200,000-მდე მგზავრს ემსახურება. ერთი სადგურიდან მეორეზე გადასვლას კი დაახლოებით წუთ ნახევარი სჭირდება. აქ უსაფრთხოების წესების დაცვაზე ყველა თანამშრომელი ზრუნავს. მგზავრების გადაყვანისას მემანქანეს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ეკისრება. პატარა შეცდომაც კი შესაძლოა სავალალო შედეგით დასრულდეს. მატარებლის მაქსიმალური დასაშვები სიჩქარე საათში 80 კილომეტრია. დადებული მუშაობა ყურადღება გინდა. ნამდვილად შესულისა, გასულისა ზავი არ ჩავარდე. ყურადღება უნდა ძალი. ნაიწოდე მატარებლის მართვა. მატარებლის გაზენების შემთხვევაში მდგომარეობიდან გამოვიდნენ.
კი არი ხოლმე რაღაც დაზიანებები, რომელიც შეიძლება აღმოიფხვრა. ჩვენი მონაწილეობით, გორე, ესე არის რომ შეგვიძლია რომ აფარე მაგარია წამყვანია მაგარია. მეტრო დილის 6 საათიდან ღამის 12-მდე მუშაობს. მორიგე ბოლო მატარებელსაც ილებს. სამუშაო დღე დასრულდა. მეტრო დაიკეტა. თუმცა მეტროს ზოგიერთი თანამშრომლისთვის მუშაობა სწორედ ახლა იწყება. ზაბორო მოიხსნება, შემდეგ მორიგე ამოწევს ზაბის არარსებობას საკონტაქტოზე და თავს ივას. ყოველ დღე შრომობ იმის გულისათვის რომ გზავრმა მოგზაუროს ნორმალურად და არაფერი არ მოხდეს ისეთი რომ აი მოძრობა გაჩერდეს და შეფერხდეს ის გზავრის გადაყვანა. ღამის სამუშაოები სადგურების დასუფთავებით იწყება. მთელი დღის ნარჩენები მეტროდან სპეციალური ვაგონით გააქვთ. პარალელურად გვირაბში შპალების დაგება. რელსების შეკეთება. ასე ის ნახე. და კაბელების შემოწმება მიმდინარეობს. შედახით გამოყევი. ქსელების დისტანციის სამსახურის ხელმძღვანელი თანამშრომლებს გამოცდილებას უზიარებს. ეხლა ეს ბრიგადა რომ მორჩება ამ სამუშაოს, შემდეგ გაივლიან კლიანად პირეგოს და დაათვალიერებენ საკაბელო ხაზს. გადმოვარდნილი არ იყოს, მატარებელს არ წამოედოს. სარემონტო უბანი არის 4 ჯგუფი ცვლაში 12 საათიანი. დილის 8 საათი და საღამოს 8 საათამდე. და საღამოს 8-დან დილის 8-მდე. დღის განმავლობაში ეს ჯგუფები დადიან თავთავიან უბნებზე და ამოწმებენ. ამჟამად გაკეთდა მოკლე ჩამთვლელის შემოწმება. ეს მოკლე ჩამთვლელის დანიშნულება არის რომ შემთხვევით საკონტაქტო რელზე ზამის მიწოდება რომ მოხდეს. ეს იცავს ადამიანს პერსონალს, რომელიც მუშაობს საკონტაქტო რელზე. თბილისის მეტროპოლიტენი მუდმივად ვითარდება. ძველი ტექნიკა და აღჭურვილობა პერიოდულად ახლით იცვლება. მეტროს მალე კიდევ ერთი ახალი სადგური შეემატება. 23 სადგური უნივერსიტეტი ვაჟა-ფშაველას გამზირზე 2017 წელს გაიხსნება.